მოგესალმებით. მე ვარ გიორგი თავაძე და ეს არის მორიგი ვიდეო პროექტიდან ჩვენი ადგილები. მე ახლა ვიმყოფები წილკნის ღვთისმშობლის ეკლესიასთან ეზოში. ბავშვი თამაშობს ერთობლივ შენურად. ეს არის ძალიან საინტერესო ეკლესია. გადმოცემის თანახმად, როგორც ნახე ინტერნეტში ინფორმაცია, ჯერ კიდევ ქართლში ქრისტიანობის გავრცელების დროს, ანუ მეოთხე საუკუნეში აუშენებიათ აქ ტაძარი და შემდეგ ბევრჯერ არის გადაკეთებული სხვადასხვა კვალი და ფენები ჩანს. ამის შესახებ ახლა სამწუხარო დაწვრილებით ვერ მოგაწვდით ინფორმაციას, მაგრამ რომ შეხედავთ, ჩანს კიდეც ხო? აი აქ განსხვავებული ფენა, მარცხნივ ცოტა სხვა. აი დავათვალიეროთ ახლა ჩვენ, შემოუვაროთ ეკლესიას. გარედან ესეთი ორნამენტებით და ჩუქურთმებით ძალიან შემკული არ არის ტაძარი. აი ესეთია. აქ პირველად ვარ, მინდა გითხრათ და მომეწონა აქაურობა ძალიან. საინტერესო არის საფლავის ქვებიც. ერთ-ერთზე ნახეთ წარწერა, საინტერესო და ამ წარწერას წავიკითხავთ ჩვენ. აი აქეთ ესეთი გოდოლია თუ კოშკი. ოთ კონკურებიანი. ძალიან მომწონს ესეთი კოშკები. ნახოთ ჩვენ ახლა ეს წარწერა საფლავის ქვის. აი აქეთაც. საინტერესო ისტორიული ფაქტის ის არის. მემატიანე კარდავიცოლე აი დროსა ქვეყნისა დიდსა ან დიდისა რუსეთისა გადაბრუნებისა და კეთილს დამყარებისა თავისუფლებისა გაჭირების ქვეყნისა შემდეგ. ნუ შევასწორად არ გითხო, მაგრამ მე ნუ ესე იგი სავარაუდოდ ცოტა იშალა რუსეთის იმპერია 1917-18 წელი ალბათ. ალბათ მოხვა იგი დიდი სენი და იმას სენს მივიღავ მე და ემით ახსრულდა ჩემი ახსასრული და დამჩა ამ ქვეყანად. კარგად ვერ ხედავ მინდა გითხრათ, არ ვიცი როგორ წავიკითხო და ქმარი და წრულშვილები ეს კი წერი აქეთ. მოკლედ ქალი გარდაიცვალა როგორც ჩანს და დარჩა მეუღლე, ქმარი და შვილები. ესეთი სამწუხარო ისტორია არის აქ მოთხრობილი და ეს მოხდა როგორც ჩანს აი ამ პერიოდში. რევოლუციის პერიოდში. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი მიხვედრა არის. გადაბრუნება დიდ რუსეთში მაშინ მოხდა. დაუბრუნდით ჩვენ ეკლესიის დათვალიერებას, აი როგორც თქვი, არ არის იმდენად ბევრი ორნამენტი. მაგრამ შიგნიდან არის საინტერესო არქიტექტურულად. ეკლესიაში არის დაკრძალული ასევე ზედაზნელის ასურელი მამის მოწაფე ისე წილკნელი. სადაც ნახავთ ეს აკეთა მხარეც და აი ესეც ეზო და აი როგორც ხედავთ აკეთ ეს ახალი ნაწილია თითქმის. ყობა კიდეც. მაგრამ თან სხვადასხვა ფენებიც ჩანს. აი, აი აგერ. კომპლიტად. აი, აქ ჩანს, რომ რაღაც ამოშენებულია. ზევით კი ესე. ესე ზუსტ კიდევ ერთხელ მოვაუღოთ თვალი. და შევიდეთ ეკლესიაში. აი, აქ ესეთი. ყურადღება მიიპყრო გუმბათმა, რომელიც მოხატულია, როგორც წავიკითხე, მე-18 საუკუნეების დაახლოებით ეს პერიოდია. აქ არის ასევე
საფლავი. ამ ისე წილგნელის, რომელიც წმინდანად არის შერაცხული. აქ ახლოს ის დაკრძალული. და ძველ ქართულად წერია კიდეც. აქ არის ასევე საფლავის ქვები. Să-ți arțele de cargă, dar așa mulținele. Da, mă, ia, că este timp, haturul de forme, bă, sună. Ale de setia, celotni se eclesia. S-a interesuat Gilia. Aia, cât s-a interesat ce curte mă bia gidă, hai. Tare bisemot. Oglet. Tbilisi-ta nahlos aris. A, cât ce mă las? Tidru aș cerdeva. Ale gidă, dar ce uite. Omul se hotrândește.